ფაქტზე, განათლებაზე, კულტურაზე, დამოუდადებელ თემებზე და არამარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე ადამიანები, ისტორია, მუსიკა, უკვე 17 წელია. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე, ზაზა ჭითანავასთან ერთად. საღამოს აქტუალური თემა. 22 საათი და 16 წუთი გახლავთ, მუშაობას აგრძელებს რადიო იმედის საღამოს არხი და როგორც დაგკვირდით, მას პიზლობთ სტუდიაში ბიზნეს ომბუდსმენს ბატონ ირაკლი ლექვინაძეს და მიზეზი მისი მოწვევისა გახლავთ ის, რომ ბატონ ირაკლიმ მედიას ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის საქმიანობის სტატისტიკა წარუდგინა. სტატისტიკა შეიძლება ბევრისთვის საინტერესო იყოს იმ კუთხით, რომ ქართულ ბიზნესში მიმდინარე რეალობასთან დაკავშირებით სწორედ ამ სტატისტიკით გარკვეული ტენდენციები შეიმჩნევა და შეიძლება ვიმსჯელოთ იგივე ანალიზისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია მსგავსი მონაცემების არსებობა. მოკლედ საამშვიდობისა დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოახერხეთ მოგზანდით. სტატისტიკამ რა მიმართულების პრობლემების ნუსხა უფრო წამოწია წინა პლანზე და ასე ვთქვათ კონტური როგორი მოხაზა ამ ყველაფერმა ქართულ ბიზნესის დღევანდელი სურათის დახატვის თვალსაზრისით. გეტყვით, ჩვენ გავაკეთეთ კვარტლის შეჯამება, უდეს დავარქვათ, ერთის მხრივ სტატისტიკა, მეორეს მხრივ ის შედეგები, რომელიც ჰქონდა სხვადასხვა кейსების მოგვარების კუთხით და ასევე გამოწვევები და პრობლემური საკითხები, რომელიც პირველ კვარტალში იყო აქტუალური. ჩვენთან ჩვენს ოფისში თალბათ რომ ბიზნეს ომბუდსმენის ოფისი ეს არის ერთგვარი მედიატორი ბიზნესსა და სახელმწიფო უწყებებს შორის, ძირითადად შემოდის კერძო კომპანიების მხრიდან სხვადასხვა სახის საკითხები, რომელზეც ჩვენ გთხოვენ დახმარებას. შედარებით მცირე წილია უფრო სისტემურ საკითხებზე და კანონმდებლობაში ცვლილებებზე, სადაც ასევე ჩვენი შუამდგომლობის შესაძლებელია აღნიშნული მიმართულებით გარკვეული კორექტირების შეტანა. ჩვენ არა გვაქვს ესე ღიად უფლება, რომ კომპანიების კონკრეტულ კომპანიებზე ველაპარაკოთ, თუმცა ჯამურად თუ შევაჯამოთ იმ საკითხების ნუსხას გარკვეულ სურათს ვქმნით, მაგალითად რა უფრო ხშირია და რა უფრო ყველაზე მეტად აწუხებს ბიზნეს კონკრეტული საკითხების სახით. მე რო უფრო ციფრების კუთხით წავიდე და ამ კუთხით დაგანახოთ შედეგები, გეტყვით რომ დაახლოებით 352 შეხვედრა გვქონდა ჩვენ ბიზნესის სხვადასხვა კერძო ინდივიდუალურად თუ ზოგადად სხვადასხვა გაერთიანებებთან პირველ კვარტალში, აქედან დაახლოებით 99 განაცხადი მივიღეთ, რაზეც ბიზნესმა კითხულა დახმარება სხვადასხვა უწყებებთან. 57 რეკომენდაცია სამართლებრივი დასკვნა თუ შუამდგომლობა გავეცით და შედეგები ამ გაცემულ რეკომენდაციებს დაახლოებით გვაქვს 80%-ის ფარგლებში, როდესაც სრულათან ნაწილობრივ დაგვმაყოფილი და ეს მეჩვენებელი ეს იყო პირველი კვარტლის მონაცემები. თლიანობაში რო შევწარმოვიდგინოთ, ყველაზე დიდი წილი კომპანიების მოდის თბილისიდან და შემდეგი არის აჭარა, იმიტომ რომ ძირითადად კომპანიები ძირითადად ნაწილი რეგისტრირებულია თბილისში. ყველაზე აქტიურები არიან მომსახურების სფეროს და საცალო ვაჭრობის სფეროში მოქმედი კომპანიები და ასევე ყველაზე ხშირად მოპასუხე უწყება ვის მიმართაც დგება პრეტენზია, ეს არის რა თქმა უნდა ფინანსთა სამინისტრო და მას შემავალი უწყებები და ხოლმე 80% განაცხადების ამ მიმართულებით არის, ეს ლოგიკურია, იმიტომ რომ ყველაზე ხშირი შეხება ბიზნესთან სწორედ ამ უწყებას აქვს, თუმცა აქვე უნდა აღნიშნო რომ ყველა მაღალი ხარისხის კომუნიკაციის ჩვენც ამ უწყებასთან გვაქვს და ყოველდღიურ რეჟიმში მართლა ძალიან ბევრ საკითხებს გავდივართ. კი, მაგალითადაც გეტყვით, ჩვენ ვართ წარმოდგენილი ფინანსამისროს დავების საბჭოში, სადაც ბიზნესი ასაჩივრებს, ასე რომ ვთქვათ, იმ შედეგებს, რომელიც შემოწმების შედეგად დგება და დაახლოებით იქ 80%-ზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს, როდესაც ჩვენს მიერ გაცემულ რეკომენდაციებზე მოხდა რეაგირება და მთლიანობაში დავების საბჭოში დაახლოებით საკმაოდ კაი სტატისტიკაა ბიზნესის სასარგებლოდ, როდესაც ნაწილობრივ ან სრულად ხდება გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომ აი მოკლედ სურათი რო წარმოვიდგინოთ, თუ როგორი სურათი გვქონდა 2019 წლის პირველ კვარტალში, დაახლოებით აი ამ მაჩვენებლებზე გავდივართ. გასაგებია. იმ მიმართულებით, რომელიც ეხება იგივე სწორედ
იმ უצებს რაზეც ახლა საუბრობთ და ბიზნესის კომუნიკაციას აქ ისიც ახსენეთ რომ ხშირად სწორედ მათ მიმართავენ იმ კანონიდან გამომდინარე ვალდებულებების შესრულება შეუძლებლობის კუთხით ბიზნეს ორგანიზაციების სამინისტროს და ეს არის ერთი ინსტანცია, ნუ აი ამ კომუნიკაციის ამ დონეზე მსგავსი პრობლემების მოგვარება და არის მეორე სასამართლო გზით სხვადასხვა პრობლემების მოგვარება. ამ ხრივ როგორია სტატისტიკური მონაცემები და რა რეალობასთან გვაქვს საქმე? გეტყვით, სასამართლო მაინც არის ალბათ უკიდურესი ბოლონაბიჯი ბიზნესისთვის, როდესაც ის ვერ აღწევს შედეგს სხვადასხვა მედიაციის რგოლებში, იგივე თუნდაც დავების საბჭოში, იგივე თუნდაც სხვადასხვა კომისიურ უწყებებში, სადაც ხდება მათი საკითხების განხილვა. ამიტომ ეს მედიაციის რგოლების არსებობა, რა თქმა უნდა, კარგია იმ კუთხით, რომ სასამართლო შედაც გადატურთულია, შედაც ძალიან ბევრი საქმეა, ამიტომ ძლიერი მედიაციის რგოლები თუ იგი არსებობს, ეს მისცემს საშუალებას ბიზნესსაც დაზოგოს დრო, დაზოგოს რესურსი, რომ სასამართლოში არ მივიდეს ეგ საკითხები. თუმცა თავარ გამოწევათ მაინც დღეს რჩება ზოგადად ის ვადები, რომელიც სასამართლოში არსებობს ბიზნეს დავების განხილვის კუთხით, არის დავები, რომელიც ჯერ კიდევ გრძელდება წელიწადზე მეტი, ანუ რომელიც წარმოებაშია და მეორე მომენტია, რომელიც კიდე რიგში დგას, სანამ ჩაეშობა წარმოებაში. საკმაოდ დიდხანს გრძელდება და ახლობ 3 წელი მაინც უნდა ყველა ინსტანციაში რომ გაიაროს ყველა საბოლოო გადაწყვეტილებამდე. თუმცა ჩვენ ანალიზით აი პირველ კვარტალში გამოიკვეთა რამდენიმე ესეთი შედეგიც, როდესაც კომპანია მოიგო მაგალითად ყველა ინსტანცია, დაევალა კონკრეტულ უწყებას ახსრულება ბიზნესის სასარგებლოდ ამ გადაწყვეტილების, თუმცა დროშში ანურდება ეს გადაწყვეტილება, ესეთი რამდენიმე შემთხვევაა და ბუნებრივია ჩვენ ამაზე გვაქვს რეაგირება, როდესაც უწყებებს მიმართავთ, რომ დროულად იქნას ახსრულება გაკეთებული, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ სასამართლოს ნდობის თვალსაზრისით, რომ ის გადაწყვეტილებები იქნას დროულად ახსრულებული. ამიტომ რამდენიმე ესეთ შემთხვევა ჩვენ პირველ კვარტალში დაგვიფიქსირდა, რაც ფიქრობთ, რომ არის საყურადღებო. გარდა ამისა არის შემთხვევები, როდესაც მაგალითად სასამართლო ადგენს გარკვეულ პრაქტიკას, კერძოდ ვიღაცას დაეკისრა ჯარიმა, სასამართლოში გაიარა ყველა ინსტანცია, სასამართლომ თქვა, რომ მოახდინა ამ ჯარიმის ანულირება და თქვა, რომ ესეთი ტიპის ჯარიმები არ არის დასაკისრებელი. ამ პრაქტიკის გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი უწყებების მხრიდან, იმიტომ რომ თუ მომავალში იგივე ტიპის ჯარიმების დასაკისრება მოხდება, ის შემდეგ გასაჩივრდება და სასამართლო მაინც მიიღებს მისი ანულირების გადაწყვეტილებას, ჯობია რომ სასამართლოს წინა გადაწყვეტილებების მაგალითზე არ მოხდეს ამ პრაქტიკის დამკვიდრება და გაზიარება მოხდეს იმ პრაქტიკის, რასაც სასამართლო მიუთითებს, რადგანაც ეს ბიზნეს დროსაც უზოგავს და რესურსს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ აი საკითხები არის აქტუალური პირველი კვარტლის შედეგების შეჯამებისას და ვფიქრობთ, რომ უწყებებთან გვექნება აქტიური მუშაობა, რომ უფრო მოქნილები იყვნენ ბიზნესთან მიმართებაში. როგორ ფიქრობთ, რა ტიპის რეკომენდაციები უნდა გასცეთ, ან რა მიმართ როგორ შეუძლია ხელისუფლებას იყოს უფრო მობილური, ადეკვატური მსგავსი საკითხების მიმართ? ახლა რასაც თქვენ საუბრობთ, ძირითადი ტენდენცია პრობლემების არის სასამართლოში პროცესის განვითარება, განხილვა და ამ წარმოებაში ჩარშვება და შემდეგი პროცესები და ასევე ახსრულება მეორე. არაფერ, ნუ ამას ჭირდება ალბათ უფრო მეტი ყურადღება და ახსრულება უბრალოდ. ანუ სხვა ალტერნატივა ამას არ არის. არა, ამას კანონი არ ჭირდება. პირდაპირ როდესაც სასამართლო ამბობს, რომ ეს უნდა გაკეთდეს, ეს უწყებებისთვის უნდა იყოს აუცილებლად. ნუ ახლა მე არ ვამბობ, რომ ეს ყოველდღიურობა და მასობასიურად არის, თუმცა არის შემთხვევები და ყველა შემთხვევა არის აყურადღებო ჩვენ ამას უსვამთ ხას. ბიზნეს ორგანიზაციისთვის, რომელიც ცოცხალი სხეულია და რომელზეც ყველა ტიპის აქტივობა სოციალური თუ სასამართლოს გადაწყვეტილებები, ისე ვთქვათ, თქვენ ხარ და დაისახება, ხო? თქვენ თავზე წარმოიდგინოთ, სამი წელი იდავეთ, ყველა ინსტანცია მოიგეთ და დაევალა კონკრეტულ უწყებას თქვენ სასარგებლოდ, რაღაც თანხის გადახდა და უწყება არ გიხდით, თქვენ რაღაც დაგეკნებათ, ხო? ამიტომ ეს არის ელემენტარულად ხდები, რომ დასაკეთებ, რომ მაშინისთვის არის სასამართლო. მისთვის გადაიღო. თუმცა კიდე ერთხელ ვთქვი, ეს არ არის რაღაც მასიური შემთხვევები, თუმცა არის რამდენიმე ერთეული შემთხვევა, რომელზეც. Ну, ამ შემთხვევაში იგივე სასამართლო, მე სასამართლოს ხვაქვს, მე რაიმე ტიპის პერკეტი რო აიძულოს ყოველ შემთხვევაში. არა, მასამართლო ამოწურა თავს და მანდ შედეგი დადო, გაწყვეტილება მიიღო და უკვე ჯერ იმის. აქ რა კანონი რა საშუალებას აძლევს მაშინ ბიზნეს ორგანიზაციას, რომელმაც მოიგო და
ხო აქ უკვე აგებული ამ შემთხვევაში ხარე არასრულებს დაკისრულებას ეს არ არის ხშირი შემთხვევა თუმცა არის ორი შემთხვევაში რომ იყოს და სამის და ეს თუ ეს არ იქნება თუმცა ჩვენი 100 ლარზე და 200 ლარზე და ეს თანხების შემთხვევაში იგივე ორგანიზაციის მაგნატებს უყურებს რომ სწორედ აი ესეთ შემთხვევების დროს ჩვენ მაქსიმალურად დაუჭიროთ ბიზნეს მხარე რომ არ იყოს ასე ვთქვათ აი ესეთ ტიპის დროში გაჭიანურებული ახსოვლებები ნუ მსგავსი ფაქტების პრაქტიკაში გატარების პრეცედენტიც არ უნდა იყოს ალბათ იმისთვის რომ იგივე უცხოელ ინვესტორს რომელიც ჩამოდის და რომელიც გაიგებს რომ აი ასეთ ფაქტს აქვს ადგილი ნუ 1 და 2 ალბათ ყველგან ხდება მაგრამ თუ ეს ორიც არის დიდ უზარმაზარ და დიდ თანხებთან დაკავშირებული მაშინ რა თქმა უნდა კეთრად აისახება ეს ხო ბიზნეს კონკრეტული ბიზნეს ორგანიზაციის გამოყენებით რომ ეს ფაქტების არსებობა არ არის მისაღებია ჩვენ მაქსიმალურად გავაკეთებთ იმას რომ ყველა უצყებას ასეთ პრეცედენტი არ ქონდეს რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და იგივე თქვენ ახსენეთ რომ აქტივობის თვალსაზრისით რაოდენობრივად მეტი არის თბილისში თავმოყრილი ბიზნეს ორგანიზაციები მე არის ბათუმი ну, касагебия. და აი ეს გრადაცია დაახლოებით როგორ გრძელდება ქალაქების ან რეგიონების მიხედვით. ჩვენ გვაქვს სპეციალური პორტალი, რომელიც შარშან გავაკეთეთ მსოფლიო ბანკის ხარდაჭერით, სადაც აბსოლუტურად ელექტრონულად შემოდის ყველა განაცხადი და პორტალი ძლევა საშუალებას, რომ ეს ანალიტიკა აწარმოოს. პირველი თბილისია დაახლოებით 50%, შემდეგ მოდის აჭარა დაახლოებით 14%, შემდეგ არის კახეთი, იმერეთი, სამეგრელო და ასე შემდეგ დაახლოებით 1.5%-ები აქვს. შარშან ამ დროს როდესაც ჩვენ გქონდა გარკვეული სურათი, მაშინ დაახლოებით 80% მოდიოდა თბილისზე. ეგ იმიტომ რომ ცნობადობა ნაკლები იყო ჩვენი რეგიონებში, შარშან ორჯერ მოვიარეთ საქართველოს ყველა რეგიონალური ცენტრი, წელსაც ვაპირებთ უკვე მაისში საქართველოს ყველა დიდ ქალაქში ჩასვლას, რადგანაც მოუყვეთ მცირედ განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნეს ჩვენი სერვისების შესახებ, იმიტომ რომ მათ უფრო მეტად ჭირდებით. ყველ ბიზნესსაც ვეხმარებით, რა თქმა უნდა, და მათაც აქვთ უფრო მეტი ბერკეტები სხვადასხვა უცხებებზე რომ ასე ვთქვათ, კომუნიკაცია კონდეთ და შედეგები მიიღონ, მაგრამ ნუ ძირითადად ესე ვთქვათ, რაოდენობრივ ჭრილში თუ შევხედოთ, განაცხადებს უმრავლესობა მაინც ამ სფერო და საშუალო ბიზნესიდან მოდის ჩვენთან. ამიტომ რეგიონები მნიშვნელოვანია, თუნდაც ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან აქვს ძალიან ბევრი საკითხი და ადგილობრივ მუნიციპალიტეტში მეში არის ძალიან ბევრი ესეთი საკითხი, მე გამოყოფთ კიდე რამდენიმე პრობლემას, რომელიც სწორედ მამას თემის გაგძელება. მოდით ასე მოვიცეთ, რომ ბანერია ახლა უახლოვდებით ცირე სარეკლამო პაუზას და შემდეგ უკვე იმისთვის, რომ თემა არ შევწყვიტოთ, სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე ამ მიმართულებით განვაგრძოთ დიალოგი. ეს არის საღამოს არხი რადიო იმეზე. ზაზა ჭითანავასთან ერთად. რადიო იმეცე რეკლამის დროა. ისევ რეკლამა გადის, ხო? კარგი. სანამ რეკლამა დაფთავდება, რაღაცას მოგიყვებით. ამ პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანია გაციებული და ყელის ტკივილი. იცოდეთ, ყელის ტკივილის დროს ლივანგინი ძალიან ეფექტური საშუალებაა. სწრაფად ხსნის ტკივილს, სწრაფს ბაქტერიებს და ვირუსებს, აკროპს ანთებას. მოგლეთ, ნამდვილად საუკეთესოა. კარგი, მე ახლა წავედი. ეს რეკლამაც ალბათ მალე დამთავრდება. 233-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. საღამოს აქტუალური თემა. აგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ახლა 22 საათი და 30 წუთი გახლავთ, უკვე 31-ს უახლოვდებით და განვაგრძობთ სტუმრის მეორე ბლოკის ფარგლებში ბიზნეს ომბუდსმენის მასპინძლობას, ბატონ ირაკლი ლექვინაძე იმყოფება, რომელმაც მედიას 2018 წლის პირველი კვარტლის სტატისტიკა წარუდგინა, სწორედ ამ სტატისტიკის შესაბამისად გამოკვეთილ ტენდენციებზე საუბრობდით და ახლა თქვენ ნაპირებდით კონკრეტულ მიმართულებებზე აქცენტის გაკეთებას. ხო, მეორე გამოწვევა, რასაც ჩვენ რამდენიმე გამოწვევაზე გქონდა დღეს ლაპარაკი, იყო ის, რომ მაინც რჩება სხვადასხვა უწყებების შუარგოლში გარკვეული ბიუროკრატიული პრობლემები, როდესაც დიდი დრო ჭირდება ამ უწყებებთან გარკვეული შედეგის მიღწევას. დღეს სხვადასხვა სამინისტროების თუ
უცხებების პირველი პირები ძალიან ღია და შესაძლებელია მათთან ადული კომუნიკაცია, თუმცა როდესაც აი გადაწყვეტილებები ჩადის შუა გოლში, აქ ხდება გარკვეულწილად შეფერხება. ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც მაგალითად ბიზნესი წერილობით მიმართავს, წერილზე პასუხი დადგენილ დროში არ არის მიღებული, ან ბუნდოვანი პასუხებია, ან საერთოდ ისეთი შუალედური პასუხებია, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან დიდი დროის დანახარჯს მოიცავს, რაც პრობლემაა. ამიტომ ბუნებრივია, მნიშვნელოვანია ამ ვერტიკალის გაძლიერება იმ კუთხით, რომ უფრო მოქნილი იყოს შუარგოლში ურთიერთობა ბიზნესის მხრიდან. გარდა ამისა, ვიცით ალბათ, რომ გასულ წელს რამდენიმე აქტიური რეგულაცია იქნა და ბევრი რეგულაცია იქნა შემოტანილი ზოგადად ბიზნესის კუთხით, რაც ჩვენ ზოგი ბევრი მათგანი გვევალდებულება ევროპასთან ინტეგრაციის პროექტის ფარგლებში, თუმცა არის რეგულაციები, რომელიც გარკვეულ, ესე რომ ვთქვათ, ბიზნესს ემსახურება. ესეთი მაგალითად იყო საბანკო რეგულაციები, დღეს ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი. საკმაოდ მნიშვნელოვანი გავლენა აქვს საბანკო რეგულაციებს ბიზნესის ძალიან ბევრ სექტორზე, მათ შორის იგივე საყოფო ცხოვრება ტექნიკით მოვაჭრე კომპანიებზე, დეველოპერულ კომპანიებზე, სამშენებლო მასალების თუ ავეჯის გაყიდვით და რეალიზაციით დაკავებულ კომპანიებზე, რადგანაც მათ გაყიდვებში დიდი წილი მოდიოდა განვადებებზე, რაც გართულდა. დღეს განსაკუთრებით რეგიონებში ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, გაყიდვების კუთხით მათ გარკვეული შეფერხებები აქვთ და ამ კომპანიებს აყენებს უზრდის რისკებს შემდგომი ფუნქციონირებაში. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ალბათ მომავალში მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება, თუ შერბილდება ეს რეგულაციები, რადგანაც გავლენა ბიზნეს აქტივობაზე იყოს შედარებით ნაკლები. გვესმის, რომ ჭარბვალენობა პრობლემაა და გარკვეული ადამიანებისთვის ამან გარკვეული შედეგი შეიძლება ჰქონდა, მაგრამ მთლიანობაში გავლენა ბიზნესზე უფრო მეტია, ვიდრე შეიძლება ამ შეშხი მეორე მხარეს არსებული შედეგები. აი ეს არის ძირითადი საკითხები გამოწვევების კუთხით, რომელსაც ჩვენ უყურებთ და ზოგადად რეგულაციების ნაწილში შეიძლება შემთხვევა, როდესაც ძალიან ბევრი ინიცირება ხდება სხვადასხვა საკითხების, რომელიც მაგალითად უფრო მეტი კონსულტაცია ჭირდება ბიზნესთან, უფრო მეტი გავლა ჭირდება ბიზნესთან, იმიტომ რომ მისი შემსრულებელი არის ბიზნესი, ამიტომ ბიზნესმა უკეთ იცის მაგალითად რა ეტაპზე რა ტვირთის აწევა შეუძლია რეგულაციების კუთხით. ხშირად ისე ხდება, რომ მაქსიმუმი იდება დოკუმენტებში და რეგლამენტებში, და მე ჩვენ გვიხდება მაგალითად ამ საკითხებზე რეალობასთან მათი ადაპტაცია, რომ მაგალითად მოერგოს ბიზნესის შესაძლებლობას ესეთი მაგალითად იყო ეტიკეტირების წესთან დაკავშირებული რეგლამენტი, რომელიც შემოსულიყო 1 მარტიდან, თუმცა კი სურსათ-სასურველობის აგენტო იყო წამყვანი უცხება, თუმცა ძალიან ბევრი ბუნდოვანი საკითხი იყო, რომელიც ბიზნესს არ იყო ცხადი, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დრო მათ ჰქონდათ მოსამზადებლად. ამიტომ ჩვენ დაგვჭირდა გარკვეული დრო, რომ ეს კომუნიკაცია გვეწარმოებინა, და დღეს შედეგი არის ის, რომ დღეს გადასული ვართ ძალიან ესეთ დეტალურ კონსულტაციების რეჟიმზე, როდესაც ბიზნესი იქნება მომზადებული და გარკვეული საკითხები იქნება შერბილებული, იმიტომ რომ ბუნებრივია ისეთი ხარსა არის შეიძლება ევროპაში კაცრი რეგულაციები, თუმცა იქ ბიზნესი ამისთვის მზად არის და წლების განმავლობაში ცოტა სხვა რეალობაა. ადაპტირდა ამას, თუმცა ჩვენთვის ახალია, ამიტომ ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა დრო, ჩვენი ბიზნეს შესაძლებლობები სხვა არის, ევროპული ბიზნეს შესაძლებლობები სხვა არის, ამიტომ უნდა ვიცოდეთ ადგილობრივი ხარისხი თუ რა ტვირთის აწევა შეუძლია ადგილობრივ ბიზნესს, ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე ამ სურსათ-უსურველობის სააგენტოსთან ერთად მიმდინარე პროცესზე, რაც ისაუბრეთ, ჩვენ მასპინძლობდით სურსათ-უსურველობის სააგენტოს წარმომადგენელს და მისგან სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ მათ შეიმუშავა ეს კრიტერიუმები და შემდეგ უკვე დახვეწის რეჟიმში გადავიდა ეს უშუალოდ ბიზნესის სექტორის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ სწორედ მათ ეხება, სწორედ მათ უნდა ისოდნენ იმ წესების შესახებ, რომლის თანახმადაც უკვე უნდა მოახდინონ მომავალში ეტიკეტირება, და იქ უამრავი ნიუანსია, რომელიც საბოლოოდ ცვლის ეტიკეტის სახეს და მის აღქმადებას, და ერთის მხრივ ეს აუცილებლად უნდა იყოს გამარტივებული და ჯამში მომგებიანი მყიდველისთვის, მოქალაქისთვის, იმიტომ რომ მას გაუადვილდეს და არის ტექსტიც არ იყოს იქ ბუნდონა და ბრძლა, და მეორე მხრივ უფლება იცოდეს ინფორმაცია იმაზე, რა სკიდულობს, თუმცა ბიზნესს სჭირდება დრო, რომ მაგალითად აი ფორსმაჟორში არ მოუხდეს მუშაობა, მაგალითად დაშტებია, კიდე დაბიჭდილი ეტიკეტებია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მოქალაქისთვის შეიძლება ნაკლებად საინტერესო იყოს, მაგრამ ბიზნესისთვის, რომელიც შემოსავლით, გასავლით და კონკრეტული პრაგმატული თვალსაზრისით ხარჯებით ანგარიშობს, მისთვის ეს სხვა ფინანსებთან იყოს დაკავშირებული. ამ თქვენს მიერ
სტატისტიკაზე საუბრისას ყურადღების გამახვილება მოხდა ასევე იგივე თბილისის რეალობაში მიწისარგებლობის მომენტთან დაკავშირებით. ამ მხრივ აღნიშნეთ, რომ კრიტიკული საკითხების ნუსხაში დაასახელეთ სწორედ ეს მიმართულება, იგივე ახალი გენერალური გეგმით განსაზღვრული ზონირების ფარგლები და მიწის მესაკუთრეების. ხო, ანუ აქ თემა არის შემდეგნაირად. მის შეზღუდვასთან დაკავშირებით. ეს ალბათ ჩვენ ამშენებს იცით, რომ წელს თბილისმა მიიღო გენერალური გეგმა, რომელმაც შეცვალა ზონირებები გარკვეული ტერიტორიულ არეალებში. ჩვენ მქონდა საშუალება, რა თქმა უნდა, თუ რომელიმე კომპანია მოგმართავდა და თუ რომელი კომპანიას ჰქონდა გარკვეული კორექტირებები ზონებთან დაკავშირებით, ეს ასახულიყო ამ გენგეგმაში. საკმაოდ ვრცელი პერიოდი იყო ამ კომუნიკაციის, თუმცა მიღების შემდეგაც აღმოჩნდა, რომ არიან კომპანიები, რომლებსაც გარკვეულწილად არ ჰქონდათ ინფორმაცია, ან მერე აღმოაჩინეს, რომ მათ ჰქონდათ განაშენიანების გენერალური გეგმა, მათ ჰქონდათ ტერიტორია, სადაც შესაძლებელი იყო მშენებლობა, თუმცა ახალმა გენგეგმა შეცვალა რეალობა, პრაქტიკულად შეიძლება დაედო ისეთი ზონა, სადაც მშენებლობა შეუძლებელია, ან ასე შემდეგ. ამიტომ აქ ჩვენ ვაპირებთ შემდეგნაირად, რომ ამ კომპანიების მონაცემებს, რა თქმა უნდა, შევკრიბავთ და გადაუგზავნით მუნიციპალიტეტს იმისთვის, რომ მოხდეს შემდგომი რეაგირება, შეიძლება იყოს დაუშვათ კორექტირება, ან შეიძლება იყოს დაუშვათ ამეწარმების უფლებების დაცვის კუთხით გარკვეული მონაცვლეობა იმისთვის, რომ მე თუ გქონდათ მიწის ნაკვეთი და უცებ შეგეცვალათ ზონირების მაჩვენებელი, თქვენ არ უნდა დაზარალდეთ როგორც კეთილსინდისერი კომპანია, იმიტომ რომ თქვენ იყიდეთ ეს ტერიტორია იმ დაშვებით, რომ იქ რაღაცის გაკეთება შეძლებთ. ამიტომ აი ეს საკითხები არის და ნუ ვაკაც გონია, რომ მოგვარებადია აბსოლუტურად თავარია სწორი კომუნიკაცია. ყოველ შემთხვევაში ინფარქტის შესაბამისად რაღაცა სხვა სივრცე შეიძლება გაქვს. ხო, არის ამის მეთოდიკა, თუ როგორ ხდება, საგარეო ტექნიკური საკითხი, ამიტომ არის პრობლემა. თავარია ნუ პოლიტიკური ნება იყოს, ასე თქვაც, რომ მოგვარდეს ეს საკითხები. ბატონო ირაკლი, ჩვენ პრინციპში უკვე ჩვენი დიალოგისთვის გამოყოფილი დრო უახლოვდება სასულს და საინტერესო იქნებოდა თქვენი შეფასება, თქვენი ხედვა, თქვენ პირადად ადამიანს, რომელიც ჩართული ხართ ამ ყველაფერში და ბიზნესმენთა უფლებების დამცველი ბრძანდებით. ახლა ბიზნეს გარემო როგორია, რა მიმართულებით იქნებოდა უმჯობესი იგივე სახელმწიფოს მხრიდან აქტიური ჩარევა, რომ ეს გარემო გაუმჯობესდეს, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის და ვიცით, რომ საქართველოში ბიზნესის დაწყება ძალიან მარტივია და კარგია და ამ მხრივ საქართველო გამოირჩევა, მაგრამ მარტო ის არის, რომ ჩამოხედი ბიზნესი დაიწყე, ან ქართულმა ფული აიღე, კრედიტი აიღე, თუ შენი დანაზოგი რაც ქონდა, ამით ბიზნესი დაიწყე, მერე არის ყველაფერი, ხო, ამ დაწყების შემდეგ და ამ მხრივ, აი მერეც რომ ადვილი იყოს არსებობა ბიზნეს ორგანიზაციებისთვის, ბიზნესმენებისთვის, ამისთვის რა მიმართულებით შეიძლება აი ეს სასურველი ნაბიჯები. ამ კითხვაზე, კარგი კითხვაა და ამ კითხვაზე პასუხის დროს მე დავეყრდნობი ინვესტორების შეფასებებს და დაუყოვნებლივ საერთაშორისო ორგანიზაციის საპასუხოც არ არის. შეფასებებს, რა თქმა უნდა, ქვეყანა არის მეექვსე პოზიციაზე მსოფლიოში ბიზნესის კეთების CEO-ის თვალსაზრისით. ეს არის რეგიონში საუკეთესო მაჩვენებელი, რაც პირველად ინფორმაციის სახით, როდესაც ამას ინვესტორი ნახულობს, მისთვის არის საკმაოდ კარგი ინფორმაცია. რეგიონში ასევე საკმაოდ კარგი პოზიციები გვაქვს ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. მართალია, ჩვენ არა გვაქვს ძალიან მაღალი ზრდა და ორნიშნა ზრდა, მაგრამ ის 5%-იც რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში ნორმალურია. და უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ ვართ რეგიონში, სადაც ხშირად ხდება გარკვეული კატაკლიზმები. მესამე ბიუროკრატიული, მე კი ვსაუბრობდი, რომ შუაგულში არის ბიუროკრატია და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ჩვენ შევადარებთ მაინც ბიუროკრატიულ ტვირთს და აი კრიმინალურ გარემოს, რეგიონში ამ კუთხითაც ლიდერები ვართ ჩვენ, იგივე ჩვენ მეზობლებს რო შევედაროთ, ამიტომ ეს ბიზნესისთვის ძალიან კომფორტული გარემოა. მიუხედავად იმისა, რომ პატარა ბაზარი ვართ, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებით ცდომა გქონდეს ძალიან ბევრ დიდ ბაზრებზე, მაგალითად როგორიც ევროკავშირი, როგორიც არის ჩინეთი, რესეთეს ქვეყნები, იგივე თურქეთი თუ ასე შემდეგ, რაც ჩვენ გვაძლევს საკმაოდ კარგ პოზიციას ინვესტიციების ჩადების თვალსაზრისით. დიაფია მუშახელი და ასევე იაფია ენერგია, რაც ინვესტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ხარვეზები რა გვაქვს? რა თქმა უნდა, პოლიტიკური სტაბილურობა, ორი ოკუპირებული რეგიონი გვაქვს, მუშახელის კვალიფიკაცია ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ხშირად ბიზნესი ვერ ეძებს მის შესაბამის მუშახელს. და ნუ გჭირდება ასევე ის, რომ კიდე უფრო მოქნილი სასამართლო სისტემა გქონდეს. ამისთვის არის
მედიაციის შესახებ კანონი, ამის შესახებ არის არბიტრაჟებთან დაკავშირებული რეფორმები, რომელიც ამ სასამართლოს ალტერნატივებს ქნიან და ეს ბოლომდე უნდა გავიდეს, რომ ეს რეჟიმიც უფრო კომფორტული იყოს და კიდე უფრო გაუმჯობესებული ბიუროკრატია. მე ასე ვფიქრობ და უფრო ნაკლები რეგულაცია, რომელიც არ გვჭირდება. მართალია, რაც გვჭირდება და რაც ევროპასთან ინტეგრაციაში ეხმარება, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ იმაზე მეტი, აი პოლიტიკური კონტექსტით დატვირთული რეგულაციები ნამდვილად არ გვჭირდება, იმიტომ რომ ამით ჩვენ ვამძიმებთ ჩვენ ბიზნეს გარემოს და პატარა ქვეყანას, რომელსაც რეგიონში აქვს ამბიცია, რომ იყოს ეკონომიკური ზრდის ლიდერი, მას უნდა ქონდეს უფრო მეტი თავისუფალი გარემო. ამიტომ აი ამ კონტექსტში ვართ ახლა ჩვენ, ჯამში რო შევაფასოთ მთლიანობაში, ქვეყანა მიმზიდველია უცხოელი ინვესტორებისთვის, უბრალოდ რაღაცა ეს პროცესში არსებული ტექნიკური ხარვეზები, შინაარსობრივი ხარვეზების გამოსწორება საჭირო და ამაზე მუდმივი მუშაობა სხვადასხვა უცხოების მხრიდან. გასაგები და ამაში თქვენი როლი საკმაოდ ჩვენ როლი მნიშვნელოვანია და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ აი ეს პროცესი გამართული იყოს. მადლობა იმისთვის რომ მოგდანდით, რადიო მედიის მსმენელებს შევახსენებ რომ ჩვენ სტუდიაში მასმეზლობდით ბიზნეს ომბუდსმენს ბატონ ირაკლი ლექვინაძეს, რომელმაც მედიას სტატისტიკა წარუდგინა მათი ორგანიზაციის საქმიანობისა, საუბარი არის კონკრეტულად კვარტლის სტატისტიკაზე და ეს მონაცემები გარკვეულ წელს ქმნის სურათს თუ რა მდგომარეობაშია დღეს ქართული ბიზნეს სექტორი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. ჩვენ ახლა სპორტისი ახლებს მოუსმენთ, შემდეგ კი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე კლავ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მინდა გამოეხმაურო იმ მოვლენას, რომელიც ხანძართან არის დაკავშირებული და ისეთი ისტორიული ძეგლი იწვის პარიზში, როგორც გახსოვთ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი, ინფორმაცია რომელიც ცელდება ამ თემასთან დაკავშირებით, აი კლავაც გრძელდება ეს ყველაფერი და რაც დავიკითხე, უკვე კოშკი ჩამოინგრა სამწუხაროდ, ანუ ხანძრის ლოკალიზება იქ ფაქტობრივად შეუძლებელია და ჩვენ ვიცით რომ იქ მიმდინარეობდა სამშენებლო სარემონტო, უბრალოდ სარემონტო სამუშაოები და როგორც ჩანს სწორედ ეს გახდა მიზეზი იქ ხანძრისა. ნუ მოკლედ ასეა თუ ისე, ამასთან დაკავშირებით უკვე დაახლოებით 15 წუთში, როდესაც დაგიბრუნდებათ ახალი ამბები თამარ კირკიტაძე, უფრო ახალ და დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდით. ახლა კი დავიშვებით ჩვენ სტუმარს, თქვენ მოუსმენთ სპორტის სიახლეებს და ჩვენი დიალოგი განთავსდება რადიო მედის Facebook გვერდზე.